პროფილაქტიკა, როგორც მე ვეძახი ხოლმე, ჩვენი ორგანიზმის ინსტრუქცია. ჩვენ კომპანიაში ეძახიან ჯანმრთელობის კონცეფციას, ანუ ჯანმრთელობისადმი კონცეპტუალური მიდგომა. ანუ რა ვაკეთოთ ჩვენ და ჩვენი ოჯახის წევრებმა პერიოდულად თუ ყოველდღიურად, რომ რაც შეიძლება დიდ ხანს ჯანსაღად ვიყოთ. ამას მიეძღვნება ჩემი დღევანდელი პირდაპირი ეთერი, ანუ დღეს 11 მაისს თბილისის დროით 16 საათზე ჩემ პირად Facebook გვერდზე შორინა ედიშერაშვილი გელით ძალიან საინტერესო ინფორმაცია. გეტყვით, რომ 70% წყალი ვართ და ჩვენი შლაკების 80% წყალში ხსნადია, შესაბამისად წყლის როლი არა მარტო რაოდენობის, არამედ ხარისხის ძალიან მნიშვნელოვანია ჯანსაღისათვის. ორგანიზმის წმენდები, იმიტომ რომ იქ შლაკები, ტოქსინები, პარაზიტები გროვდება და ანუ წმენდაა საჭირო და რაც მთავარია, ყოველდღიურად უჯრედული კვება და ორგანიზმის გატოტოვნება არის სწორედ იმის გარანტი, რაც მე უკვე ვთქვი, რომ ჩვენ და ჩვენი ოჯახის წევრები ვიყოთ ჯანსაღად. გელოდებით ჩემო მიერ.